მოგესალმებით, მით ახლა ბათუმში ვარ და ცოტა წამოწვიმა კიდევაც დავდივარ აგერ ბულვარში და კლავაც მომავალ თაობაზე ვფიქრობ. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ გარდულა დაუცილებელია თითოეული მშობლისთვის, ოჯახისთვის, პედაგოგისთვის იზრუნე ჯიში ბავშვის ჩართულობა, რამე თუ COVID პანდემიამ, დისტანციურმა სწავლებამ, შერეულმა სწავლებამ, ჰიბრიდულმა გვიჩვენა, რომ აუცილებელია, რომ პირველ რიგში ბავშვს ჰქონდეს მოტივაცია. იზრუნე ჯი აძლევს ბავშვებს მოტივაციას, ამასთანავე უნვითარეს ეფექტური გადაწყვეტილებების მიღების უნარს. ძალიან მნიშვნელოვანია მშობლებისთვის. აი ხას გვამბობ მშობლებისთვის და ოჯახებისთვის, იმიტომ ცხოვრებამ გვიჩვენა, რომ ახალგაზრდა ადამიანის აზრდა, განათლება, ოჯახის ჩართულობის გარეშე ფაქტობრივად შეუძლებელია და შეუძლებელია ისიც, რომ ამას მარტო განათლების სამინისტრო, სკოლა, კლასის დამრიგებელი აკეთებს. ამიტომაც იზრუნე ჯი ყველა ოჯახს აძლევს საშუალებას, რომ ჩაერთოს საკუთარი შვილის აზრდა განათლების პროცესში. არ დაგავიწყდეთ, რომ ყოველ ხუთშაბათს არის თემატური ხუთშაბათები, ოლიმპიადები, უცხოენის დღე, მოქალაქეობრივი აზროვნება და ასე შემდეგ. და ამასთანავე მინდა გითხრათ, რომ ყოველთვის ბოლო კვირა დღეს არის შვილებზე განსაკუთრებულად ზრუნვის დღე. მინდა გითხრათ, რომ კლასიდან კლასში გადასასვლელი სულ მალე თითოეულ ახალგაზრდას დასჭირდება სერტიფიკატი, რომ მან მინიმალური ცოდნა მიიღო და შესაძლებელი უნარჩვევები აქვს და მას დაჭირდება მზაობის კლასიდან კლასში გადასასვლელი მზაობის სერტიფიკატი, ან და მდგრადი მზაობის სერტიფიკატი. ამის გაცემა სუბიექტური და ობიექტური მიზეზების გამო კლას, სკოლას არ შეუძლია და შეუძლებელიც არის. ეს უნდა იყოს გაცემული იზრუნე ჯის აი ასეთი დამოუკიდებელი მაღალტექნოლოგიური ობიექტური პლატფორმის მიერ. აქვე დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მაგრამ ერთ-ერთ მომენტს დავამატებ კიდევ. ეტალონ ჯის ხელმომწერეობის სკოლების საშუალებით Google Analytics-თან ერთად ჩვენ ქმნით აი ესე ძალიან მაღალტექნოლოგიურ პლატფორმას. პარალელურად ეს არის ერის ტექნოლოგიური მეხსიერება. აი როგორი აიცით, Facebook-ი ხო იცით? Facebook-ის მემორი, მეხსიერება, რომ გაგახსენებთ 3, 5 ან 9 წლის წინ, სადიყავით როგორ ფოტოებს გადაგიღებენ და ასე შემდეგ და შეგახსენებენ. აი ეს იქნება მომავალ თაობასაც შეახსენებს, თუ როგორ ვისავლობდა, სასავლობდა, როგორ სწავლობდა, ვიხელმძღვანელობდა ამ დროს საჯარო სკოლას. და აქვე მეორე, მინდა გითხრათ, რომ თითოეულ მოსწავლეს, რომელიც გამოირჩევა სწავლით, აქ სკოლის დირექტორის რეკომენდაციაც ექნება წვანე ღილაკი და სოფლიოს ნებისმიერ ცენტრში ხარდაჭერა. ნახეთ, რაკაი ძაღლები არიან, დაღლუკები დარბიან. ანუ კარგად იყავით, კარგად დაანახეთ ძაღლუკები. მოდი.